პასუხისგებლობა ჩემი არის ის, რომ საერთოდ მოვკიდე ხელი და საერთოდ არ უნდა გამეკეთებინა ეს ყველაფერი, ეს სხვა თემაა. ნანობთ ამას, ესე გავიგო თქვენი პასუხი? ან ნანობთ გარკვეულწილად ამას? რა თქმა უნდა, ვნანობ, იმიტომ რომ მე რომ მეგონა, რომ კარგი საქმე კეთდებოდა და რაღაცა, თურმე პროექტი არ იყო თავისთავად არც გამართული და არც მეთოდოლოგია არ ყოფილა გამართული და ის მიყვებოდა და კეთდებოდა ის, როგორც იმ პროექტში იყო და თურმე მე ეხლა აღმოჩნდა, რომ ის კრამიტი, რომლის ნებართვა ქონდა, რომლის გაკეთების ნებართვა იყო მუნიციპალური განვითარების ფონდისგან, ანუ დამკვეთრისგან, ეს ყველაფერი თურმე ყოფილა არასწორი. აი, ჩემი ფუნქცია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის თანხების მოძიება და ადმინისტრაციული მხარე, თორემ პროფესიულად ყველაფერ ამას ჰყავს თავისი შემსრულებლები. ეხლა დიდი მცდელობა იყო, რომ ჩემზე ყოფილიყო მთელი ყველაფერი გადმობრალებული, მაგრამ ეგრე არ არის.